საბაბუაძე მგონია იდიოტი. მართლა. რასაც საბაბუაძე აკეთებს და რასაც ლელუ აკეთებს საბაბუაძის ფორმით, ეს არის შეუთავსებელი ნორმალურ პოლიტიკას. ჩვენ გაცილებით უფრო მეტ ძალისხმევას უნდა ვხედავდეთ, გაცილებით უფრო აქტიურ მუშაობას უნდა ვხედავდეთ, ვიდრე დაღლილი ღარიბაშვილის სეირნობას. რას ამბობს ეს ადამიანი იქ? მე უსმინე დასპონსორებული იყო Facebook-ზე მისი გამოსვლა, რომელიღაცა უსაფრთხოების სამიტზე და აი Ați șemzat, ați mulțumit. Idiotia mea, ce-i cu